ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე არის და მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და მიულოცო ყველა ბავშვს ეს დღესასწაული. განსაკუთრებულად მინდა მიულოცო ეს დღე იმ ბავშვებს, ვინც არის ოკუპირებულ ტერიტორიაზე და არიან ჩვენი აფხაზეთის საზოგადოების პატარა წევრები და მინდა უსურვო ყველაფერი საუკეთესო, ბედნიერი მომავალი. ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღის ფარგლებში ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა ღონისძიებები. მინდა მადლობა გადაუხადო შვეიცარიის ჟენევის ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიას, რომ მხარს გვიჭერს და გვეხმარება ამ ბავშვებისთვის სიმბოლური თუნდაც საჩუქრების გაკეთებაში. მინდა რომ რა თქმა უნდა მიულოცო ბავშვებს ეს დღე, ყველას ულოცავთ საქართველოს და ჩვენ ყველა აფხაზეთთან შვეიცარიაში ყავს მეგობრები, რომელიც ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიის წევრები არიან და მათ საჩუქრად გამოგიგზავნეს დევნილისთვის დასარიგებლად რამოდენიმე კონტეინერი ბავშვთა სათამაშოები, სხვადასხვა ნივთები, მათაც ვუხდით დიდ მადლობას, რომ დღეს ბავშვების გული გავახარეთ. პირველ რიგში მინდა მიულოცო ყველა ბავშვს დღევანდელი დღე, ეს არის ბავშვთა საერთაშორისო დაცვის დღე და განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა საერთაშორისო ადამიანის უფლებათა დაცვის კომისიას, რომელმაც ეს საჩუქრები ჩვენ მოგვაწოდა. საერთაშორისო დაცვის კომისიის მიერ არაერთი დევნილი ბავშვი, ათასობით ბავშვი, ესე ვთქვათ, დავასაჩუქრეთ. მინდა ვუსურვო ჩვენ პატარებს წარმატებული მომავალი, ბედნიერ საქართველოს ცხოვრება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მთავარი, ჩვენ დევნილი ბავშვების სოხუმში დაბრუნება და მათი ბედნიერი და ტკბილა ცხოვრება ჩვენ აფხაზ თანატოლებთან ერთად. მე მოხარული ვარ ძალიან, რომ ესე მოდიან გვახარებენ საჩუქრებით და დღეს რადგან ბავშვთა დაცვის დღეა, გვამხიარულებენ და ცდილობენ, რომ კარგი გარემო შეგვექმნან და ყველას ვულოცავ, მინდა რომ ყველას უსურვო ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, სიხარული, ბედნიერება, სურვილების ასრულება და რაც მთავარია, მშვიდად ყოფნა.